უბრუნდებით უკვე სტუმართან ერთად. ჩვენი სტუმარია მაიესტასის გამარჯვებული, საერთაშორისო დიდო სტატი, საქართველოს ეროვნული ნაკრების წევრი, საქართველოში ნომერ პირველი ქართველი მოჭადრაკე ბაატურ ჯაბავა. მოგესალმები ბაატურ, ძალიან მიხარია რომ მოხვედით ჩვენ სტუდიაში და პროექტში. როგორ ახარ და როგორ მოგწონს ჩვენი სტუდია? მადლობა დაპატიჟეს. სასემონოა ჩემთვის. პირველად ვიყოთ მე სტუმარი. მოგესალმები მაყურებლებს. კარგი, როგორც ვიცით, მაიესტასის გამარჯვებული გახდი, გილოცავ ამ გამარჯვებას, ძალიან კარგად ითამაშე, საკმაოდ კარგი შემოდგენლობა იყო და მართალია პირველი ნომერი იყავ, მაგრამ მაინც თუ მოელოდი მას ტურნირში გამარჯვებას. Ну, რა თქმა უნდა, იმედები იყო. Ну, გამარჯვებას არ ვიცი, მაგრამ მინდოდა უბრალოდ კარგი პარტიების ჩვენ, ანუ ხარისხი არ იყო ძალიან ცუდი, ну, კარგიც არ იყო, მაგრამ მაინც მაყოფილიყო რა თქმა უნდა რეზულტატით. ერთ მომენტში ალექსანდრ ფირს კონდა 5-5 უკვე მეთქი. ნახევარი ქულით ნაკლები. ერთი ქულით, იმიტომ ორი ფრე გავაკეთე ერთი ძმასთან და მეგონა რომ უკვე ძამცირე შანსებია გამარჯვებისთვის, მაგრამ შევეცადე რა, მაქსიმუმ გამეკეთები და იმან მერე დაატრომოზა დავით მაღალშულმა მოუგო. საიჭო პარტია, მაგრამ აინც ხო და იმის მერე რა შანსები გამიჩნდა ხო. რა თქმა უნდა, გიგა კუპრაძესთან იყო ცოტა რთული პარტია. რომელიც იყო ეს მე7-ე ხო და აი ერთ მომენტში საეჭოთ ვიდექი მე მგონი, მაგრამ ასე ვთქვათ ვერ იპოვა საუკეთესო გამოსავლი გიგა. ხო, ნუ რა შეიძლება მოაწილებს ხო მე მგონი მიხემ ჭადიშვილის გარდა ნავი და კიდე ზოგი ხო ამერიკაშია წასული, იმათ გარდა მე მგონი ყველა თამაშობდა თორცდები. ძალიან კარგი შემოდგენლობა იყო ნამდვილად. და ამ ტურნირის პარტიებიდან რომ პარტიას გამოარჩევდით და მეტოქესაც რომთან ძალიან რთული პარტია ქონდათ, აი რომს გამოარჩევდით? Ну, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე რთული უკვე ვთქვი გიგასთან და რომელიც მე თვითონ მომეწონა, ამას მეკითხები ალბათ ხო? ალბათ მოიცერწამი აი მაღალაშვილთან იყო საინტერესო პარტია, მეფიქრობ. დავით მაღალაშვილთან და ლაზირის გამბიტი იყო და კლასიკური схემა იქ ორივეს არ გვახსოვდა კარგად თეორია, მაგრამ ერთ მომენტში პრინციპულად შევწირე ფიგურა და დავითმა აი თავის საკუთარ ცენტრში ვერ იპოვა საკუთარ რესურსები და რაღაცნაირად ანუ ვერ დაიცვა კარგად. დროის კონტროლი როგორ მოგეწონა? რომელი არის შენი საუკეთესო, შენი საყვარელი დროის კონტროლი? კლასიკური, აი ეს რაპიდები თუ ბლიცავები? როგორ გზნობდით? Ну, ალბათ პირველ მაინც კლასიკურია, მეორე რაპიდი, ხო, აი ეს 15 პლუს 10 განსაკუთრებით. ანუ კლასიკური გერჩა. Ну, კლასიკური მაინც ხო, უფრო რაცნაირად უფრო მეტი კონტროლია მათ პოზიციის, უფრო მეტი იდეებს ხედა, უფრო ღრმად. Ну, უფრო სიამოვნება, უფრო და აი სიამოვნებაც უფრო ხებულო პარტიის დროს. მაგრამ საყურებლად ალბათ. ხო, ну, მაყურებლებისთვის რა თქმა უნდა პირიქით, რაც უფრო დაბალი კონტროლი მეტ უკეთესი, მაგრამ თვითონ მონაწილეებისთვის, აი მოთამაშების მე ვფიქრობ, რომ უფრო აი რაღაცნაირად უფრო გებულო, უფრო სიამოვნებით თვითონ პროცესი, თორე აი ეს პრინციპში ვერ ასწრებ რაპერს. თამაშობ რეალურად. ხო, სწორსულებსაც თამაშობ კლასიკურ. Ну, ხო, ხარისხი რა თქმა უნდა უფრო გაცებით უფრო მაღალია, თუ кай ფორმაშია ორი მონაწილე რა თქმა უნდა. თუ მიგიღია მანამდე ამ ტურნირში მონაწილეობა და როგორ შეაფასებდი ამ ტურნირის მნიშვნელობას? Არა, ეს ჩვენ პირველ მაიესტას. მაიესტას, ეგ. პირველი, ხო. და როგორ შეაფასებდი ამ ტურნირის მნიშვნელობას, როგორც ვიცით, მაია ოთგზის სამდე ჩემპიონია და ხო, რა თქმა უნდა, მისასამებია ეს ტურნირები, უფრო ხშირად რო ჩატარდეს სხვადასხვა ესეთ მითუმეტეს აი ეს სწრაფი კონტროლი, ხო 21 საუკუნეში მე მგონი დროა უფრო მეტი ჩატარდეს, იმიტომ უკვე ყველაფერი ძალიან სწრაფად მიდის ხოვება. თვითონ აი ევროპაში სამი სოფლიოში რო იყოს, რო შესაძლებელი რო იყოს დაუშვათ რო ჩახვიდე ახლა უცხოელისთვის, რო ჩადის ერთ ტურნირს და მე მოდის უკან აი ძნელი ძნელი რაღაცა თან შეიძლება ის ტურნირს ვერ ჩატარდეს ის გინდა ხო? ხო და აი რო სწრაფი ტურნირები რო იყოს გადამულად ერთი რო ითამაშო მე ორ დღე კიდე მეორე გადახვიდე სხვა ქვეყანაში შენგენის ზონაში რო ჩავწოთ ახლა ჩვენ ვიზაც აღარ ჭირდება ჩვენთვის ვაფშე იდეალური გამოვიდოდა ჩახვიდოდეს ამ გერმანიაში მე რეკინა საფრანგეთში მე რეკინა ჰოლანდიაში რა მეზი კიდე და დაახლოებით ერთი კვირა მაქსიმუმ ორი კვირა წახვიდოდი ძალიან ბევრი ტურნირს ითამაშეთ პრიზებსაც აიღებთ და აი ეს კლასიკურები ცოტა ну, кайя, რა თქმა უნდა, მაგრამ ცოტა დაღალ, ну, миксი, ну, გასაკეთებელი უფრო ხშირად. საქართველოშიც, რა თქმა უნდა, საქართველოშიც რა პრობლემაა ეს, რომ ჩატარდეს სულ პრაქტიკა კონდეს, ეს ურთიერთობა მოჭადრაკებს შორის რა სხვადასხვა თაობა და რავი, ხოლმე გამოცდილება იქნება ბავშვებსაც. და რავი, ჩვენს გავიზიარებთ რაღაცებს და
სამწუხაროდ არ არის ჯერჯერობით ამდენი რაოდენობა. კონდაც საშუალება რა, აი თქვენაი მოჭადრაკეებთან ერთად ეთამაშოთ და რაღაც მოტივაციაც იქნება. კი ბატონო, მაგას გულისხმობ ხო? მაგას გულისხმობ. აი დავუშვი სეანსებს რო ატარებენ დიდოსა მაგის ის არის დათქვითვარო. რაღაცნაირად აი პროპაგანდა ჭადრაკის თან ურთიერთობა ახალგაზრდებთან და რაც აი მოტივაციის, სტიმულაციის მიცემა და ეს ხშირად რატომღაც არ ეკეთება, არ ვიცი. სრულის ამბავია თუ ის ამბავი, არ ვიცი. კარგი, რა შეიძლება აბუდაბის ტურნირზე გადავიდეთ. აბუდაბის ტურნირის მოგების შემდეგ ყველა მოჭადრაკეც მედიაც აღნიშნავდა თქვენს გამარჯვებას და ამბობდნენ, რომ ჯობა დაბრუნდა. ელოდით ამ შედეგს და როგორ და რა მნიშვნელობის იყო თქვენთვის ეს გამარჯვება? არა, ნუ სიმართლე ვთქვა, საერთოდ არ ველოდი მითუმეტეს პირველ ადგილს, არც ველოდი კაი თამაშს, იმიტომ ბოლო სადაც წელიწად ნახევარი თუ ორი წელი ძალიან ცუდად მიდის ჩემი ასე თქო თამაში, ну ყველა თქვენი დაწერა. ტიილს არ დავიწყებ, რაც იყო პრობლემები პირადულში და მოკლედ რო თქვა ვერ ვიგზენი ის მომენტი, რომ გამეკეთებინა პაუზა ასე თქო, ხო, ვაგზელებდი ინერციით და შეიძლება ის რაც სტრესის, დეპრესიების თავდაცვითი ის იყო ფორმა, რომ გამეკეთებინა თამაში რა ჭადრაკის რაც მიყვარს და აი ეს სამწუხაროდ кайსა საჯავს, როცა არაღარ მუშაობ, რაც სხვა რაღაცით ხარ დაკავებული პრობლემებში ხარ, აძლევ ფორას შემეტოქებს და მე ისენი გჟიან. ეხლა ისე გამოვიდა, რომ სამწუხარო თუ საბედნიეროდ ეს პრობლემები დასრულდა აბუდაბის წინ და მქონდა უფრო რაღაც ენერგია. დაგეწყოთ. ხო, რაღაცნაირად ხო და ну, окей. Ანუ ძალიან ბევრი მოჭადრაკე თამაშობდა, ძალიან კარგი მოჭადრაკეები თამაშობდა. აი, როგორი მიმდინარეობდა ტურნირი? დიდი არმია იყო სვათაშორის ინდოეთიდან ჩამოსული. ინდოეთიდან ანუ თითქმის 60% მე მგონი თუ მეტი თუ არა იყო ინდოელები, ანუ და მე შევხვდი რატომაც მარტო ერთ ინდოელს მე მგონი თეთრის გაბაში ხო და ზოგიერთი ხდება თითქმის ყოველთვის ხო და ძალიან ძნელია მაგათვის აი გადაუთამაშო პარტიის დროს, ძალიან ძნელი საქმეა, იმიტომ რომ თეორიაც ამ აღალდონზე მუშაობენ და აი რეიტინგი რო გადახედე 2100-200 ეს არის ანუ გატყუებს, ანუ ეს რეიტინგი ხო ანუ მაღალდონეზე თამაშობენ როგორც ჩინელებსაც მაგ ახს იმიტომ რომ ჩვენზეც ამბობენ, ქართველებზეც ამბობენ, ხო თავის აი თავის იმაში იხარშებიან რა თავის იმაში და მე როგ მოდიან ვეღარ იმაღლებენ რეიტინგს ერთმანეთთან და ეს უცხოები ჯერ ხო ადაპტაცია ხო არა აქ და ზოგი ისე უყურებს რა ქულა იოლი ქულა მაგრამ არ არის ეგრე და მე მოდუნებული რომ თამაშობ კი ბატონო აი ჩვენი მოჭარაკებს მიყვებოდნენ მეგობრები აი მიშა ჩედიშვილი როცა იყო ფანცულაეც დასული ინდოეთში კი ხო 2100-იანი შეიძლება ითამაშოს ძალიან ძლიერი დიდოსტატის დონეზე ხო კარგი და ანუ არ ელოდით გამარჯვებას და რა გამარჯვებას აა უბრალოდ მინდოდა დამებრუნებინა ნორმალური ხარისხი ჭადრაკის, იმიტომ რომ ძალიან დაბალ დონეზე თამაშობდი წინა ტურნირებს და ეს ყველაფერი ერთად მოიტანა რეზულტატი. ჩემთვის იყო გასაოცარი. კარგი, ეხლა იმართება Grand Swiss ტურნირი ინგლისში, მის გამარჯვებული პირველ ადგილზე გასული, შემდეგ პრეტენდენტებში ითამაშებს და როგორც ვთქვით, პრეტენდენტებში გამარჯვებული უკვე მაგნუს კალსენთან მატჩს გამართავს. მან თამაშობს თქვენ როგორც ვთქვით და რა სისტემით ირჩევნიან მოჭადრაკეები, რო რამდენი ითამაშებს თუ გაქვთ ამის დაკავშირებით? ხო, რა, მე მგონი ძირითადი რეიტინგი. და წარმატება გილოცავს. ხო, მადლობა, მადლობა. ხო, ეს ძალიან მნიშვნელოვანი ტურნირი ახლა 8 ოქტომბერს იწყება. ანუ როგორც აღნიშნე პირველ ადგილი გადის პრეტენდენტურ, ნუ ეს განსაკუთრებული რეზულტატი არ თქონდა პირველი, მაგრამ თავარი აი კარგად ვითამაშო, არ ვიცი რა როგორი იქნება, მაგრამ მოწვევით იყო მე მგონი მანდ, როგორც ვიცი. ანუ რეიტინგით, აა შვეიცარს, ანუ Grand Swiss ქვია, ესე იგი დიდი შვეიცარკა, ხო. შვეიცარიის სისტემით მე მგონი 11 ტური უნდა იყოს წორწები, 11 ტური უნდა იყოს და ესე იგი რეიტინგით იყო მე მგონი პირველი ასეული და ზოგი აი რეზერვში იყო და მე რეზერვში მოხდი და მე მომწერა ორგანიზატორმა რომ არჩეული ხარო რეზერვიდან ჩემთვის იყო სიურპრიზი სასიამოვნო ემზადებით ხო კი ბატონო ეხლა ჩამოვიდით ბიჭებთან ერთად ბაკურიანიდან მიშა ჭელიშვილთან მუშაობდით შეკრება ქონდა თორაც შეკრება ის რა თქმა უნდა არის მომზადება ეხლა კიდევ გავაგზავნებთ კიდე ერთი შეკრება გვექნება ალბათ სავარაუდოდ შეიძლება ისევ ბაკურიან შეიძლება სხვა ადგილას არ ვიცი. საქართველოსთან მარტო თქვენ ხართ ხო როგორც? მე ნუ კიდე ჩვენი წარმოადგენი ბულგარეთის ჩეპარინოვი თამაშობს კიდე ხო? ჩეპარინოვი ივანე და მე მგონი გოგოებისგან ნინო ბაციაშვილი. აჰა. მე მგონი ხო ესე მახსოვს. ხო. სატარდება ინგლისში ტარდება ხო? ესე იგი Isle of Man, ანუ კაცების კუნძული? დროულად რა უნდა ხო? არის Isle of Man ბრიტანეთი ხო? კაცსაკა. ფოტოშოპი პოპულარული ადგილია, ხო? ის ყოველწელს სტარტება ალან ორუმსბი ეს ორგანიზატორი ატარებს ხოლმე აი მაგ ოქტომბერში წრიულებს. და ძლიერ ძნელია, ნამდვილად.
წარმატებები, რა თქმა უნდა, წარმატებებს გისურთ, ხო, ცოტა უკან გადავინანცლოთ დავიდე. ოდნავ, ხო? ოდნავ. 30-12 წლის უკან. როგორ დაიწყო თქვენი საჭადრაკო კარიერა? ძალიან საინტერესოა ჩემთვის. ხო, ну, სხვადასხვა ინტერვიუშიც თქვი, რომ ეს ჩვენი ოჯახის ტრადიცია, ასე ვთქვათ, სამშობლოა ჩემი. თქვენი ძმიდან გამომდინარე? ხო, ну, ხო, ბაბუ ჩემი გამოდის, ანუ мама ჩემს მამისგან, ვარლამი დიდი მოყარული იყო ჭადრაკის, ასწავლა ხო თავის შვილებს, ჩემ ბიძას და მამას და მამამს ჩვენ ორი. რამდენი წლის იყავით? მე მგონი თუ არ ცდები, ну, ეხლა რომ მიყვებოდნენ შობლები, ესე იგი მე თვითონ ამირჩები ეს პროფესია, ასე ვთქვათ, ძალიან პატარო ვიყავი, პამპერსი დავდიოდი უკვე იმით დაფით და წიგნი და რავი, ალბათ ვიქნებოდი 2 წლის რაც ესე, მაგრამ თვითონ ჭადრაკი ვისწავლე, ალბათ მე მგონი 4 წლის ვიყავი, თორსები ძმა იყო 3-ის რაც ესე, თუ 5 და 4. ეს ინტერესო, პირველი მასწავლებელი სად დადიოდი, როგორ იდა? ხო, ну, мама ჩემი იყო, ყოფილი აფხაზეთის ჩემპიონიც იყო ერთხელ. აჰა. საბჭოთა კავშირის დროს, რა თქმა უნდა, და მაგამ ასე ვთქვათ, შეგოყარა ეს საქმე. გვასწავლა პირველი ძმელი იყო ჩემი და ბეგლარის, ჩემი ძმის და ასე ესეც დარჩა რა. მოკლედ სამწუხაროდ ახლა არ იმყოფება ჩვენთან, ну, იმედია რომ არ შევარცხვენთ. აა, რა დარწმუნებული. და აი რომელ ტიტულს გამოარჩევთ თქვენი კარიერის განმავლობაში? არაერთი იქნება დარწმუნებული ვარ და აი რა ჩამოგვიწყდა. Ну, რა თქმა უნდა 2016 წელი მე ვფიქრობ ოლიმპიური ჩემპიონი გავხდი პირველ დაფაზე, საუკეთესო რეზულტატი. აი, ცოტა COVID-ზე რომ დავიწყოთ პატარაობიდან და ავიდეთ. ო, ეს რავი, ხა, ეს უნდა გავიხსენო. პირველი ის რომელი იყო, აი გარდამტეხი ასე თქვათ. თქვენთვის თუ გახსოვთ. ო, ძნელი საკითხავია. რავი, ასაკობრივს თამაშობდი მაგას საქართველოს პირველობა, ალბათ მაგინა დაიწყო ყლაფირება 14 წლამდე, მე ვფიქრობ. დიდი ხნის უკან რა თქმა უნდა, პირველი ალბათ საქართველოს ჩემპიონობა ალბათ. და ისე საერთო ჯამში 2016 წელს და რა ხდებოდა 2016 წელს? ესე იგი 2016 წელს იყო ბაქოში ოლიმპიადა, გუნდური ოლიმპიადა და იქ თან სასიამოვნო, თან ცუდი მოგონებები მაქვს, იმიტომ რომ მართალი მე თვითონ პირადულში ავიღე ოქროთან. მაგრამ გუნდი ვარ. კი, ხარისხის პარტიების კაი იყო, რეზულტატის მაგარი იყო, მაგრამ ბოლო ტურში რომ დამარცხე თურქეთთან, აი ეს იყო კატასტროფა. ხო, როგორც ვთქვი, რომ მოგეკოთ გადიოდით ხო? მეოთხე ადგილზე. ფუტბოლში, კი, მეოთხე ადგილზე. და ეხლა ცხრილი რო გახსნათ, უკვე ესაუბრებით რამოდენიმე ადამიანს, აი ცხრილი რო გახსნა, ხო, იმ გადახედო, იყვიან, აჰა, საქართველოს ისევ როგორც მოსალოდნელი იყო, თუ დათამაშებოდეთ და მეოთხე ავიღეთ, მე მგონი. ანუ მე-4 და 24, მაგრამ როგორ მივედით მანდ ვისა არა თითქმის არავის არ ახსოვს. 24, აი პირველ დაფაზე, ანუ პირველ ადგილზე რა გახვალ ისე და გუნდი რო დაიწყო. თელი ტურნირის გამოლობაში თამაშობთ ზეგონთ. ანუ უძლიერეს გუნდებთან ბოლო წინა ტურში წავაგეთ ამერიკასთან, აშშე მერე გახდა ჩემპიონი. და ის არ უნდა წაგეკოთ. ხო, ისიც როგორ წავიდა, ესე იგი მეორე დაფაზე ნაკამურა მოდის თეატრებით, ბავშვით აგებს მიხემ წერიშულთან თეატრებით რამხელაბი უპირატესობა. მე ძალიან დიდი უპირატესობა მქონდა პირველ დაფაზე კარუნასთან. სამწუხაროდ ვერ გამოვიყენე ფრედ დასულა და მესამე და მეოთხე დაფა და ლევანმა წააგო თეატრებით ფანსულა იმ უესლისოსთან. რაც თვითონ ამბობდა რომ ცუდად წააგო და სამწუხაროდ თორნიკეცანიკეც დაიჭერეს დებიუტში თვარსები შენკლენმა გამოიჭრა. კი, თორნიკე ამბობდა ჩვენ თარაზიც იყო მოსული. ეს ანუ ეს გამართლება უნდა გქონდეს ჭყალებში, ხო, ორივეს, ანუ მაინც და მაინც ის დებიუტი აირჩიე, რომ ეს წინა საღამოს იმას შენკლენს უთხრა, მე მგონი ხამერმა ურჩია ეს დებიუტი. ხო, ანუ არ ვიცი, ნუ მოკლედ უცნაური. ხო, უცნაური რაცა ეტყობა, არ უნდა და ბუნებას ჩვენ რაც იქ შეფსულიყავით ზემოთ სადაც და მე ბოლო ტურში რაც მოხდა, იქ კატასტროფა იყო. სამწუხაროდ თამაზ გილოში სადაც 9:30-ის განმავლობაში მიიღო უკვე მძიმე პოზიცია თეატრებით ჩანემრესთან ლევან ფანცულაიმ მესამე დაფაზე რას სასწაული მოახდინა დიდ თამაში შავი ფერებით გამარჯვა 1-1 მე ძალიან მძიმე პოზიცია შავებით სოლაკთან გადავარჩინე და შეებოდა მეორე დაფა მიშა ანუ წინა მატჩის გმირი სამწუხაროდ ანტიგმირი აღმოჩნდა აქ თეთრი ფერით დამთავრებული თითქმის პარტია და ეტყობა ის ზეწოლა თავიდან რომ ქონდა თან რომ მეოთხე დაფათეთებით რო აგებს ეს უკვე უდიდესი სტრესია და ეტყობა აი ერთ მომენტში ვერ გადაлахა ეს ნაბიჯი და საშინაო შეცდა იქ და წავაგეთ ეს მატჩი. მე მახსოვს ჩვენი წნელი სურაბსტურვას წნევა უარდა რაც იქ რაც სადაც იქამდე ოლიმპიადა ისეთი ცუდად გახდა ჩემპიონატი. მოკლედ ერთი ნახევარი საათი ალბათ თუ მიდიქონდა უბრალოდ ლობიში ვეგდეთ დივანზე და იმ ვერ
ლაპარაკის თავი აღარ ქონდა ეს მაგას. ხო, ისე უცნაური ისტორია ქონია, თან უნდა გაგხარებოდა, თან უნდა გიწევა. ხო, ხო, აი რაცა ჩაშხამებული ოქრო იყო რა, რომ მივიდიოდი მე იმ დახრუვაზე დიდად არ მიხარდა მაინც და მაინც. ეს იყო ამის შემდეგ შენელდა ხა შენი ჭადრაკის კარიერა რაღაც. ხო, ზუსტად ხო, მე იქ დამეწყო იქ რაც თედი. და ეხლა უკვე всё, აღიძინე. არ ვიცი. ეხლა წინასწარ ვიტყვი რომ ჯეჯობით ყველაფერი ნორმალთა მე რომ გამოვდის პოსტფაქტუმ. ну როგორც აღნიშნე დასაწყისში საქართველოსში ნომერ პირველი და მსოფლიოში ერთ-ერთი ტოპ მოჭადრაკე ხარ და აი რო გითხრა რამდენ შრომას მოითხოვს ეს ყველაფერი? მთელი ცხოვრება. როგორც სხვა სპორტში ხარ, რო ავიღოთ? ნებისმიერ სპორტში. აბა რა, დაუშვათ რო ავიღოთ, ეხლა ფეხბურთი, კრიშტიანო რონალდო რო ავიღოთ, ანუ აბსოლუტური აი ყველაფერი აქვს მოგებული თითქმის სოფლიო ჩემპიონის გარდა 34 წლისა ხო, 34-ის მულტიმილიონერია. ხო და მაინც თავს იკლოს რა. ეს არის ყველაზე მაგარი პროფესიონალი, მე რაც მაგს ნახი ალბათ. სასწავლო დონეზე ავიდა ბოლო წლებში, იქამდე არ თამაშობდა ეგრე. ხო და აი წამოიდგინე. იყო კარგი სპორტსმენი. აი უყვარს, აი სიყვარული სანამ გააქვს რამე საქმეს, აი ბომბდები და აი როცა ხრება ეს გზნობა, ნებისმიერად აი ქალთან რო ხდება, კაცთან რო ხრება, всё არ არის მე არც ოჯახია, ინგრევა, ყველაფერი ინგრევა ურთიერთობას. სიყვარული თუ გაქვს, გაქვს მაგის ენერგიაც, რომ ბომბდე მიყვერა შენ საყვარელ საქმეს. აი ეს მე მიმაჩნე პირველი ის მომენტია რა, სიყვარული კონდეს რაც აკეთებ. ჯოგით ეს არის. აუ, ორად მეცადინავდი ხოლმე ადრე. ადრე ხო, როცა უფრო დიდი პროფესიონალი ვიყავი კი. კი. ახალგაზრდობის ბავშვებისგან შემეძლო 10 საათი დაფასი, მე შევ 15 გამეთენი მინდა გაჩნია. აი დაახლოებით დაახლოებით ხო, მიყვარს, აი როცა გიყვარს, რო გიყვარს რამე, აკეთებ თელი სული და გუნით და პირიქით. როცა გადადის ეს რამე სხვა იმაში, ანუ სიყვარულს გააჩნდოაკეთებს, ეს ავტომატიზმია უკვე, ანუ იქ მომავალი არა გაქვს. არ უნდა გააკეთო ისეთ საქმე, რაც არ გიყვარს, ხო? ნუ წესით, ნუ ბევრი ძულებულია მარტო აი ამისთვის, მაგრამ მაშინ არ გეკნება წინსვლა. გასაგებია. ხო. და აი რა არის მოჭადრაკესთვის მთავარი, რომ გახდეს პროფესიონალი მოჭადრაკე, ნუ აღნიშნე რა თქმა უნდა სიყვარული ეგ და აი შრომასთან დაკავშირებით, აი ვარჯიში, როგორი ვარჯიშია საჭირო, დღის განმავლობაში როგორ უნდა დაიხარჯოს, რა გითხრა ეს? ნუ ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია, რომ შენი თუ ვერ ხვდები, ანუ შენი თუ ამ ციგლებიდან ხო, რაც კლასიკამ დატოვა, იქიდან თუ არ გამოგაქვს რაც საჭიროა შენთვის, ანუ მაშინ უნდა დაიხმარო ვიღაცა. შეიძლება ის შეიძლება თუ არ აქვს, მაშინ გაქვს პრობლემები. იმიტომ შენ შეიძლება იმუშაო ძალიან ბევრი, მაგრამ არასწორ მიმართულებით. მე მგონი ისეთ დრო არა შეგიძლია ნახო მრჩეველი, ინტერნეტში შეგიძლია და ისე შეგიძლია. კი ბატონო, მაგრამ მაინც არ არის ფლადიოლი, ანუ ზუსტად ის ადამიანი ზუსტად რომელიც აი კეთრის ინდისია და აკეთებს მაგას. ბევრი ბევრი არ აკეთებს როგორც ვიცი. ხო და როცა იცი მიმართულება როგორ უნდა იმუშაო, არა მაინც და მაინც რაოდენობა უკვე საჭირო ხარისხია თავი მიმაჩნია შეიძლება. Ну, რა თქმა უნდა, ხლა პროფესიონალისტვის ნებისმიერზე ყოველდღე ხომ მუშაობენ, აი ფეხბურთელებს რა ვიყოთ, ყოველდღე ვარჯიშობენ, 1 3 4 5. თავი როგორი ივარჯიშებს? ხო, ხო, სწორია. Ну, ხლა იდეალურად ეს არ გამოდის, მაგრამ 1 კვირაში 5 დღე მაინც რომ მუშაობთ, 4 5 საათი, ну, 6 საათი 7 დღეზე მესმის, მაგრამ ხო ბევრი მუშაობს, ბევრი კიდე რას პრობლემები აქვს, მაგრამ 4 5 საათი ყოველდღე რომ იმუშაო, უკვე სერიოზული წინსვლა იქნება. სწორია. ეს ფიზიკური მომზადებაც. Ну, ეს რა თქმა უნდა, ეს ხო, ვერ ამოვიცხებ. ამიტომ ენერგია ჭირდება ძალიან დიდი. კი, რა არის თქვენი სამომავლო გეგმები და აი გრანდსვის ტურის გარდა თუ გეგმავთ რამე ტურნირის თამაშს? კი, ეგრევე ბათუმის. ბათუმის ევროპის პირველობა. აა, ეს ოქტომბერში დაგვარ. ეგრევე გრანდსვის მე ისტავდება 23-ში და ეს იწყება 23-ში. ეგ ცუდი ხო არ არის? ნუ, დაღლის მომენტი ხო არ იქნება? Ну, ეხლა რავი, ეხლა. თუ პროფესიონალი ხარ, ორი ტურნირი უნდა გაძლო. ადრე მახსოვს მე რო ვიყავი 17 წლის, ხუთი ტურნირზე ზედ თამაშობდი, იქ სამჯერ პირველი რავიხე, ორჯერ რო მეორე და ხო, რავი, ხო, ძალიან ისე აღარ ვძნობ ჩემ თავს, რომ აი რაც მოგკდე, რაც ორტუნის გალბაში მითუმეტეს გუნდურია და აქ უნდა თავი უნდა დადადო. და პირველ ტურებში თან ძირითადად გვასვენებენ ხოლმე, ანუ ტრენერი გვასვენებს იქ პირველ ტიან კაპიტანი. როგორ ემზადებით აი ამ ტურნირებისთვის? ნუ, ეხლა როგორც აღნიშნე ბაკურიანში. ხო, ეს გუნდურია და ცალკე თათმობდა. ინდივიდუალური ტურნირი როარი ხო, გრანშვისი ცალკე მომზადება ამისთვის ცალკე და ნუ ეს გაერთიანებული როსტატი მოაქვს. მარტო აი ტრენერთან ერთად. ნუ შეკრებაზე ერთად მე კიდე აქ სასახლეშიც დავდივართ. კიდე ვზივართ. ძალიან ძალიან მშობთ და ცალკეც სახში, ხო რა თქმა უნდა. ძალიან კარგი, კიდევ ერთხელ გილოცავ ამ გამარჯვებებს და რაც